განსაკუთრებულ დღესასწაული ესეთი კრება მთავარანგელოზ მიქაელისა და ზეთურ ძალთან მთავარანგ გაბრიელისა რაფაელის ურიელისა შილაფილისა ეგუდილისა ირომელისა ახლიცა და ყოველთა ზეთურ ძალთან ის ცხრა დასნი ანგელოსთანი ეს რაც ჩვენ გამოგვეცხადა ღვთისაგანთა ისე რა დათვლის იმდენია დღესასწაულები წინდა მათ მიერ უფალი განაგებს ქვეყანას და ჩვენ მათ შესახებ ნუ ხა თუ იმე ღირსი გახდა ანგელოზთა მოვლენისა მადლობა ხმებს მაგრამ თითათელიდან ვიცით უტყუ არის ცნობები ჩვენ ანგელოზთა გამოცხადებისა ღვთის განგებით განსაკუთრებულ შემთხვევაში ღვთისმშობლის ხარების მთავარანგელოზ გაბრიელი იყო ზაქარია იანათლისმცემლის მამა გამოეცხადა და ეს კიდე გავიხსენებ როდესაც ბაბილონის ტყეობაში იყვნენ დაყვანილი ებრაელები გავიდა 70 წელი და უკვე გამოვიდა მეფის ბრძანება სპარსეთისო დაბრუნდნენ ებრაელები თავის ქვეყანაში ამ დროს სპარსეთის ანგელოზი მოვიდა და დანიელ წესამეტყვე ხედავს ამბობს რომ ცოტა ხანი კიდე დარჩეთო აქ არა იმიტომ ტყეობაში დარჩეთო რომ ეგეპტეში მეტი სარწმუნება მიიღოს სპარსეთის ხალხმა კიდე ცოტა ხანი ეგეპტე დარჩეთო მაგრამ მოვიდა მთავარი მიქაელიო და უთხრა 70 წელი თუ არ იყოთო ეს ცოტაც აღარ იყოფათო საკმარისიაო და გადადგა მაშინ ანგელოზი სპარსეთისა და ეს ბრძანება შესრულდა ასე რომ ზეთურ ძალნი ერთმანეთ კავშირში არიან და თავდაბლო და მორჩილებით უპირატეს მორჩილება უმთემესი ეს იერარქია ზეციური ღვთით არის დადგენილი და ჩვენ ყოველთვის ლოცვას ვამბობთო იყავ ნება შენი ვით არცა ცათაშინა ეგზე ქვეყანასაზე და ცათაშინა ჰარმონია იმიტომ რომ ურჩნი ანგელოზნი განიდევნეს როგორც ახლა ჩვენ მოვიწავიკითეთ სახარებიდან რომ მოციქულზეობნება მათხოვარი რომ ეს ნუ გიკვირთო და ნუ გიხარიათო რომ მორდისულები დევნებაო თქვენგანო ეს მაგ დიდი ხანი გადმოგდებულია ზეციდან იხარდა სულნი თქვენი დაიწევთ ცათაშინა ანუ იქ ჩამოგდებული ანგელოზის და ურჩი ამპარტავანი მეამბოხე სული ქვეყანაზე ამიტომ ჩვენაც მე ამბოხია ხოლმე ქვეყანაზე ურევს ეს ეშმაკი ქვეყანაზე ეხლა ხედავთ კიდე როგორ და საუკუნების შუაშია მაგრამ საოცრება რომ ანგელოზად შექმნილი დაეცა ქვეყანაზე და მიწისგან ქვეყანაზე შექმნილი ადამიანი ზეცაშიაო და დაიკვირდეს სასופეოცო ეს გიხაროდეთ სახელ თქვენ დაიწერეს ასფალტად ასე რომ ბევედროთ ზეთურ ძალებს თავრანგელოზ მიქაელს გავდივ და ყოველ ზეთურ ძალებს რომ შეგვეწიონ რათა ეს გზა ქვეყნა ზეცისაკენ განლოთ ღვთის შეწევით წყალობით და მათი მეოხებით მეთა დაგლოცა და პაროვი თქვენი პარი ანგელოზები ყველას სუნდეთ ნათლობის დროს ყველას ედოთ ამ პარი ანგელოზი ასე ყოველთვის გახსოვდეთ რომ თქვენ მარტო არ ხართ ამ ბრძოლაში არამედ თქვენი ანგელოზი თქვენ გვერდით არის ხოთ გაუფრთხილდით რომ არ მიგატოვოთ ანუ ქრისტეს მიერ კეთილ საქმეები აკეთეთ გიყვარდეთ ერთმანეთი მშვიდობა დაამყარეთ მაპატიეთ ერთმანეთს აპატიეთ და უფალი იქნება თქვენ შორის მეთოდაგოს გაიხარეთ